და 15 ნომერს. მათთან თავის ტაქტიკურ დარტყმებს შეასრულებენ 10 ვლაიკუ და 15 დუმიტრა, შემდგენად ხშირად ვახსენებთ ხოლმე, ჩვენგან მერაბ კვირიკაშვილი 10 და ბესიკ ხამაშურიძე 15. ჯაბა ბრეგვაძემ ააგდო, კარგად ორი ხელით მოვიგეთ და შევუტიეთ. ზირაქაშვილი გაარღვია ერთი ჯებირი დაცვისა. შემდეგ მამუკა გორგოძე, ახლოს ვართ ჩათვლის ხაზთან. ჩათვლის მოედნის ხაზთან უფრო სწორად. 3 მეტრი გვრჩება ამ ორი დარტყმის შედეგად. 20 მეტრიდან დავიწყეთ და 3 მეტრი რჩება. კიდევ ერთი დარტყმა და პირველი ლელო დღევანდელ შეხვედრაში 8-0. ზირაქაშვილმა შეიტანა ლელო. ზირაქაშვილისა და მამუკა გორგოძის ის გარჯა, რომელიც მოედნის დაახლოებით 20-25 მეტრის მოგებით დამთავრდა საბოლოოდ იმით, რომ ჩვენ შევიტანეთ პირველი ლელო დღევანდელ შეხვედრაში, ანგარიში დავწინაურდით 8-0 მატჩის დაწყებიდან 8 წუთი და 20 წამია გასული. ახლა რეალიზაციას დავარტყავთ მშვიდად და ამრიგად დებიუტი უკვე ჩინებულია. განმეორებით ვნახოთ ეს ყოველივე. შემდეგ აქ სამი ჩვენიანი შეიკრა, ერთმანეთს აწვებოდნენ, წინ ზირაქაშვილი იყო, ეხმარებოდნენ მაისურაძე. მაისურაძე და დათუნაშვილი. და ესე ამ დროს შემთხვევაში კვირიკაშვილი ემზადება რეალიზაციის დასარტყმელად. გამორბენი დარტყმა და არის და ანგარიში უკვე 10-0-ია თამაშის მეცხრე წუთზე. მოვინიშნოთ პირველი ლელო დავით ზირაქაშვილისა, პირველი ჯარიმა მერაბ კვირიკაშვილის და მისივე გარდასახვა, რაც ჯამში 10 ქულას შეადგენს. ჩინებული დასაწყისი.